დილამშვი დობისა, ვაგრძელებ ვიდეოების ჩაწერას. დღეს მინდა შემოგთავაზოთ უბრალო გერკულესის ფაფა. ვიცი რომ იცით, მაგრამ არიან ადამიანები, არიან გოგოები, ვინც არ იციან. აი მათთვის მინდა ჩავწეროთ ძალიან მარტივად, თუ როგორ კეთდება გერკულესის ფაფა. ისე რომ სასარგებლოც იყოს და ადვილად გასაკეთებელიც. პირველ რიგში ვიღებ აი ასეთ ერთ პატარა ჯიქა, ყავის ჯიქა გერკულეს, ორი ზომა, მე მიყვარს ესე ნახევრად დაფქული რომ არის, მარწყვი, ფინიკი და ცოტა გარაქი. ეხლა როგორ კეთდება გერკულესის ფაფა ძალიან ადვილად, რომ არ გაწვალდეთ, არ დაგეზაროთ ამის გაკეთება, ეხლა მე გეტყვით პროპორციები. ესე იგი, ერთი ჭიქა გერკულესი იქნება და ორი ჭიქა წყალი. წყალს ჩავასხავთ, აი ამ ორ ჭიქა წყალს ჩავასხავთ, აი ამ ქვაბში მოვათავსებთ და ავადუღებთ. ორი ჭიქა ყავის, აი ესეთი ჭიქა მოვათავსე აქ, ჩავასხი და ახლა ავადუღე. ადუღების შემდეგ აი ამ გერკულეს ჩავყრი აქ, აი ამ ადუღებულ წყალში. როგორც ხედავთ, ადუღდა. დავუკლებ ცეცხლს. დავუკლებ ცეცხლს, იმიტომ რომ გერკულეს რომ ჩავყრი, შეიძლება ამოქაფდეს. მაინც ყველა ვარიანტში სასურველია რომ ცეცხლი დავუკლოთ. ვყრი გერკულეს ამ ადუღებულ წყალში და მოვურევ. მე მიყვარს ხის კოვზები სადილის კეთების დროს. გაითვალისწინეთ, რომ შაქარს არ ვუმატებ, არც მარილს. შაქარი და მარილი და ყველაფერი ეს უნდა შეავსოს ხილმა, ჩირმა, ან ცოცხალმა ხილმა, რომელსაც დავამატებ აი შუამზადების დროს. ეხლა უკვე შემიძლია ცოტა მოვუმატო ცეცხლს. მოვუმატე, რომ აჩქარდეს გერკულესის ხარშვა, შურიის ფაფა უფრო სწორად. სულ გერკულეს ვამბობ და გერკულესი იგივე შვრიის ფაფაა. შვრიის ფაფა. კიდევ მოვურევ. და უკვე შემიძლია რომ ჩავამატო კარაქი. მარჯვენა ხელით აი ესე ჩავამატე. იმიტომ რომ მარცხენით მიჭირავს მობილური და თან ვიღებ ვიდეოს. ესე მოვურევ კიდევ. შემიძლია რომ კიდევ დავუკლო ცეცხლი, იმიტომ რომ ხედავ რომ ძირზე ცოტა მიიკრა, იმიტომ რომ დიდი ალი მომივიდა. დიდი ალი. ესე ცოტა კიდევ დავაკლოთ, ესე. Ну, ехла შემიძლია უკვე ფინიკით ჩავყარო პრინციპში. Ну, а ещё ჩავყრი ფინიკს. ფინიკი მისცემს თავის სიტკბოს და ეს არის ბუნებრივი ფრუქტოზა, ბუნებრივი სიტკბო, რაც ბუნებაში მოიპოვება და ეს არის მისაღები სწორედ ჩვენი ორგანიზმისთვის. აი ესეთი ბუნებრივი სიტკბო. ფინიკი არის ვიტამინების საბადო. მასში არის ბეჯგუფის ვიტამინები. ეს არის ენერგიის მომყვანი, აი რამდენიმე ხუთი ფინიკი, ხო, ყოველდღიურად რომ მიირთვათ, იგრძნობთ აი ენერგიის მოზღვაობას და უფრო მოცოცხლებას, ასე ვთქვათ.
Այս է ույզլի է չու են աման ամգոյլա պերս, թավսախուրի դավապարոտ, դա վան պոպոտ ասեց ծոտախանց, ողոնդաց ալի ունդը դավուծիոտ ձալիան դավալս է, ձալիան դավալս է իմի դոմրում վիտոն շուրի իս պապած մույ խարշոս, դա պինիկիցրոմ դարբիլ դես. Այս գավաչերոտ սատխած օրի սամից ութի, դա չույնի շուրի իս պապա իկնեպամ սատ. Կավի դա էրդի օրից ութի, դա այվ խետավտուկ է ռոգոր գաբևրդա շուրիատիթոն շեից ովաց գալի, դա պինիկ էբի ծարի շիգնիտ, խոմ, էս էգի, էղը չույն ամաս գամովթարդ, դա ծոտախանց գավաչերոտ թյթոն կապշ, ծեցխլիս կարեշ է, դա էս գավաչերոտ սատղաց սամից ութի գավաչերոտ, ռոմ պինիկ էբի ուպրոտ դար բիլ դես, բերս ալբատ ուգերս ռատգույնդա շուրիս պապիս սավլեպա ռոցա իսետը ծալի են ադվիլիա, կի մեզմիս գետանխմեպիտ ծալի են ադվիլիա, մագրամ իմիս ատվիս հրոմ արձխելի արգամովիտ ես շրիս պապա, արձխելի արգամովիտ ես, պինիկից նորմալ ուրատրոմ իղոս դարբիլ է բուլի, դա այս վրուկտոզացրով իղոս գամուշ է բուլի, դա այս սիտք բոգադասուլի շրիս պապաշի, ամինսատից ռաղաց չույն մովունդիտ էքսի ծութի, խութի ծութիս մերը գամովրդետ ալի, դա այխլարիս ես գաչերեպուլի, դա խութ ծութի, նու սամ խութ ծութի շեգվեց լեպա ոկոյ մի վիրտված։ Չույն իշուրիս պապաց էսի թուկ է, զադունդայի ոս, անու գուլիսխով պինիկիս չիր սրոմելից ունդա դարբիլ է բուլի գոդա ունդա գամոյշվ հավիսի սիտքբո։ Ավխադոտ թավսախուրիտը գադավիտան թասշի։ Այսի գամոյի գուրեբա չույն է շուրիս պապա պինիկիտ, դա էխլարիս մարձգու� Կայիկ էթետ խովելտղ է չէ մոգարգեպո, ուգեմրի էլեսի, ուսասարգեպլու էսի, կուչնազավի սիստեմիստույս, գամդի դրեպուլի է պինիկիտ, դա պինիկ շարսեպուլի, ուսասարգեպլու էսի, դա էներգիս մոմխանի, վիտամինեպիտ ագետու գամոգ էպետ ուտկենի բավուշոբի այի ասէ ուլտորուլատ, դա ասէ ասետի սասարգեպլով սակոյբի միածոտետ։ Մինդա գիսուրոտ բետ ներպա, դա ճամրթելովա, ոմովալ շեխոյդրամտեն։